მოგესალმებით ბით გოგა TV-ზე ხუთი რამ რომელიც არასოდეს არ უნდა ისესხოთ ან გაასესხოთ. Маша Семарили. Миси гасесхება категориულად მიუღებელია ნებისმიერი მიზეზით. Თუ ვინმე მარილის სესხებას გთხოვთ, უბრალოდ მიეცით. Марили ერთ-ერთი მაგნიტური ნივთიერება, რომელსაც დიდი მიზიდულობა გააჩნია. Ჭურჭელი, ეს ნივთები იმუხტება სახლის ენერგეტიკით, რომელშიც მუდმივად იმყოფება. Ამიტომ არასოდეს გაატანოთ გამოსაყენებლად სხვას თქვენი ჭურჭელი. Tansatsmeli, bevri normalur atlis rom şesetzlebeliya ertmanetisgan tansatsmelebis da pekhsatsmelebis tkhoveba, garkveuli droit, tumtsa es ar sheidzleba, ama sheidzleba negativuri energetika tsamoqves. Samkaulebi da zvirpaseuloba, es nivtebi imuxteba im adamianebis energetikit, visats ekutmian, sqvisi saquris am bechdis gaketeba kategoriulad miughebelia. Ცოცხი, თუ ადამიანი გასცემს ან თხოულობს დროებით გამოსაყენებლად ცოცხს, შესაძლოა ამით საკუთარ ცხოვრებაში უფულობის მუდმივი მდგომარეობა შემოიტანოს. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. მოიწონეთ და გააზიარეთ.